მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ და არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები. მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანისგან პროგნოზი პარასკევი დღისთვის. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი პარასკევ დღეს თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ, რა მოაქვს პარასკევ დღეს თქვენთვის, რას მოგიტანთ უფრო სწორად, რას მოგიტანთ პარასკევი დღე თქვენ, როგორი იქნება, რით იქნება აღსანიშნავი. აბა ვნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ პარასკევი დღე თქვენ პირველი ვარიანტისთვის. მოდით ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის ჯერ, რას მოგიტანთ პარასკევი დღე თქვენ. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ პარასკევი დღე. სიხარული, სიყვარული, ურთიერთგაგება, პარტნიორთან, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, კარგი შეხვედრა, ურთიერთობა. აი ეს თქვენ თვითონაც ხედავთ ხო, როგორი კარტია მოვიდა. ესე იგი, დღის გზაზე შეხვედრა, ძალიან კარგი შეხვედრა. მოდით დავტოვოთ ეს კარტი და ეხლა ამაზე ავაგოთ შემდეგ. რა მოყვება ამ შეხვედრას? ნახოთ აბა. ერთი წამით. რა მოყვება ამ შეხვედრას? ამ შეხვედრას მოყვება ყველაფერი ცუდის გატანა. გატანება წარსულს, წარსულს გაატანთ ყველაფერ ცუდს. როგორც ეთქობა, ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, ან შეიძლება განახლება ხდება ამ ურთიერთობის რაღაცა ძალიან კარგად. აი ყველაფერ ცუდს თქვენ ატანთ წარსულს. ეს კონფლიქტი იქნება თუ აი რაც იქნება, ყველაფერს აი განახლება ძალიან კარგად, პოზიტიურად. პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება ამოდის კარგად თქვენთან მიმართებაში. მისი ლტოლვა ჩანს, მისი ინტერესი ჩანს თქვენს მიმართ და თქვენ ჩანხართ ერთ სიმაღლეზე, ჰარმონიულად, ჰარმონიზირება ხდება თქვენ, ანუ როგორ ხდება ურთიერთგაგება, გესმით, ურთიერთგაგება, რაღაცა აი ისეთ ჰარმონიზირებული ჩანს თქვენ შორის. აბა ვნახოთ, საით მიდის აი ეს თქვენი შეხვედრა, რაღაცა ჩანს მიმართულება, მიმართულება ჩანს და ეს ჩანს და გამოჩნდა, აი ნახეთ კიდევ, ნუ რაღაცა პერიოდი, ეხლა მე აქ შორ პერიოდებზე არ ვშლი, მე ვშლი ერთ დღეზე და რაღაცა პერიოდი ჩანს თქვენი ძალიან ჰარმონიზირებული ურთიერთგაგება, ურთიერთობა. ესე იგი, ურთიერთობის პერსპექტივა, აქ არის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაზე ვსაუბრობთ. აქ არის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ძალიან კარგი შეხვედრა უდევს აი საფუძვლად. აი ახლა ეს პარასკევ დღეს იქნება სავარაუდოდ აი ეს შეხვედრა. და ხდება დავიწყება იმ ყველაფერი ცუდის და იმ კონფლიქტურის, რაც მომხდარა თქვენ შორის, ეს საუბარი იქნებოდა თუ რაც იყო, შელაპარაკება იყო თუ რაც იყო, ყველაფერს ტოვებთ წარსულში და იწყებთ ახლიდან. შეიძლება ითქვას, აი რაღაცა რეანიმაცია ხდება თქვენი ურთიერთობის. შემდეგ, როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის პარასკევი დღე ფინანსურად? ნახოთ აბა, ფინანსები, ფინანსურად როგორ ხედავს? ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა ზოგადად. აბა ფინანსური მდგომარეობა როგორ ხედავს? აბა პარასკევ დღეს ფინანსური მდგომარეობა, თქვენი კმაყოფილება და რაღაცა საქმის, აქაც თითქოს რაღაცა საქმის განახლება და შემთხვევით ეს პარტნიორული ურთიერთობა სამსახურში ხომ არ არის? სამსახურეობრივი რომანი ხომ არ არის შემთხვევით? ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცა კმაყოფილება ჩანს, რაღაცა სიახლეები ჩანს, მოძველებულის გაშვება წარსულში, სამყაროს თანადგომა და გამოსვლა რაღაცა მძიმე პერიოდიდან. მე მხედველობაში მაქვს ფინანსები.
თქვენ გამოდიხართ რაღაცა მძიმე პერიოდიდან. შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები. აი, შვიდიანი კვერთხები, რაღაც ინფორმაცია, რომელიც თქვენ გეხმარებათ, აი რაღაცა აი ამ ზონიდან, აი რაღაც უარყოფითი ველიდან გასვლაში. ეს ეხება თქვენს ფინანსებს. რაღაცა უარყოფითი ველიდან გასვლაში. თქვენ გადიხართ ძალიან მშვიდობიანად, ძალიან კარგად და აქ ჩანს ძალიან ისეთი მხიარული ნახეთ, ყვავილების თაიგული და ეს ასოცირდება, ნუ თქვენს კარგ განწყობასთან და კმაყოფილებასთან. აბა ვნახოთ შემდეგ, კმაყოფილება, კმაყოფილება კარგია. და ამოვიდა კიდევაც ფინანსები. აი, ამოდის ფინანსები, სტაბილური, სტაბილური ფინანსური შემოსავალი. არ არის გამორიცხული, რომ რაღაც ახალი სამსახური გამოჩნდეს. ეს რაც შეეხება პარასკევი დღის ფინანსებს, კარიერულ წარმატებას, სამსახურს პირველი ვარიანტისთვის. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. მოდის ვეფხვის წელი და წლის სიმბოლო ჩანს ჩვენს ეკრანზე. ულამაზესი და უსაყვარლესი ვეფხვი, ბუნების და პლანეტის სამკაული და ღმერთმა მოგცეს ვეფხვის ძალა, ენერგია და ბედნიერი ყოფილიყოს ეს წელი, მომავალი წელი ჩვენთვის ყველასთვის და სრულიად საქართველოსთვის. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობას როგორ ხედავს აბა? ჯანმრთელობას როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას? დღის გზაზე შემთხვევით ხომ არ გაქვთ ჯანმრთელობის პრობლემა? Ну ძალიან არა, მაგრამ შეიძლება რაღაცა ანალიზებზე წახვიდეთ ექიმთან, რაღაც აი ასეთი. აი რაღაც ნახეთ, ჩანს რაღაცა პრობლემა ჯანმრთელობის თქვენგან პირველი ვარიანტისთვის. ხო, რაც და ეს მოდის წარსულიდან, სხვათაშორის აი ეს რაღაცა პრობლემა. ეს რაღაცა პრობლემა, მაგრამ ნუ გეშინათ, თქვენ ზოგადად ორგანიზმი გაქვთ ჯანმრთელი. აქ ამოვიდა ესე იგი ამოვიდა აქ ათიანის კვერთხები და ეს არის ენერგია. ენერგია. თქვენ ზოგადად ჯანმრთელი ორგანიზმი გაქვთ და ამ ყველაფერს კარგად დაძლევთ, მშვიდობიანად დაძლევთ ყველანაირ აი ამ დაბრკოლებას, რაც ეხება ჯანმრთელობას. შემდეგ ჩანაფიქრი, მოდით ვნახოთ პარასკევი დღის ჩანაფიქრი. აბა თქვენი ჩანაფიქრი როგორ ხედავს ლენორმანი პარასკევი დღის ჩანაფიქრს პირველი ვარიანტისთვის? პირველი ვარიანტისთვის პარასკევის ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი დაკავშირებულია პირდაპირ რითიც საუბარი დავიწყეთ. ეს არის პარტნიორი, ჩაფიქრებული მამაკაცი, შეყვარებული მამაკაცი და მასთან შეხვედრა დღის გზაზე. დღის გზაზე შეხვედრა და ნახოთ აბა როგორ განვითარდება მოვლენები. აი, შენი რად კარგად, ჩემო კარგო, კარგად განვითარდება სამყარო თქვენს მხარეს არის, მაგრამ ამ ურთიერთობაში აქ გამოჩნდა კიდევ ქალბატონი. შემთხვევით ეს ოჯახიანი არ იყოს ეს მამაკაცი, რამე არ გაგებარო, გესმით? არ ტყოვდებოდეთ, იმიტომ რომ მაინც დაოჯახებული მამაკაცი მაინც ძნელად ანგრევს ოჯახს. მისთვის პრიორიტეტულია ოჯახი, გესმით? და ხშირ შემთხვევაში რაც არ უნდა მოსწონდეს ქალი, ან ქალის გულისთვის ოჯახს მაინც არ დაანგრევენ, იმიტომ რომ ოჯახი მაინც ოჯახია. იქ შვილები ყავთ, მეუღლე, უკვე წლების მანძილზე არიან ერთად. მართალია სარეცელი გაციებული აქვთ, მაგრამ მაინც ოჯახი ურჩევნიათ. Ну, რას ისად ესე ხდება. ზოგჯერ ცოლების ეშინიათ კიდევაც. Ну, ეს კიდევ სხვა თემაა, მაგრამ აქ ჩანს ქალბატონი ამ მამაკაცის ზურგს უკან. იმიტომ გეუბნებით ამას, რომ არ გაგებაროთ აი ასეთი რაღაცა წყალქვეშა დინებები. და ზოგადად აი ნახეთ და პარტნიორული ურთიერთობა. ოჯახი აქვს. ოჯახი ყავს ამ კაცს. ოჯახი ყავს ამ კაცს, შემოკარგო და პარასკევის ჩანაფიქრი, ანუ რო ამოვიდა თქვენთან პირადში, ძალიან კარგი შეხვედრა და ყველაფერი. Ну, ახლა თქვენ თვითონ განსაჯეთ, ეს შეხვედრა კი ბატონო, იქნება რაღაცა
ასე ვთქვათ, იატაკქვეშა შეხვედრები გეკნებათ, სასიყვარულო შეხვედრები, მაგრამ არა სერიოზული, ვინაიდან ეს მამაკაცი არის დაოჯახებული. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემოკარგომ თქვენთან. თქვენთან მშვენივრად ძალიან კარგად გრძნობს თავს, მაგრამ ოჯახი მაინც პრიორიტეტულია მისთვის. აი ესეთი ინფორმაცია მოგვცა პირველი ვარიანტისთვის. ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. პარასკევი დღის ინფორმაცია. ნახოთ, რას გთავაზობთ, აბა, ლენორმანი. პარასკევი დღის ინფორმაცია. რას მოგიტანთ თქვენ პარასკევი დღე? ზოგადად, რას მოგიტანთ პარასკევი დღე? პარასკევი დღე, პარასკევ დღეს მეორე ვარიანტისთვის, მეორე ვარიანტელები უნდა იყვნენ ფრთხილად. აქ ადგილი ექნება მოტყუებას, ძალიან თქვენ როგორც აი ძალიან მიამიტი ადამიანია, შეიძლება ადვილად მოტყუდეთ, შეიძლება ადვილად მოხვდეთ ამ მახეში და ამიტომ გაფრთხილდით, იყავით ფრთხილად. აბა ვნახოთ ახლა პირადი ურთიერთობები, როგორ ხედავს პარასკევ დღეს თქვენს პირად ურთიერთობას. ვნახოთ აბა თქვენს პირად ურთიერთობას პარასკევ დღეს როგორ ხედავს ლენორმანი. ურთიერთობა, სადაც გრძნობები უკვე გაცვეთილია რაღაცნაირად, თითქოს ორივე დაღლილი ხართ ამ ურთიერთობით, განსაკუთრებით მამაკაცი. რაღაც მამაკაცი ვეღარ უძლებს ამ ურთიერთობას, ჩანს აქ უსიამოვნება, ცხრიანების კვერთხი ჩანს, ისა ცხრიანების ხმლების ცხრიანი ჩანს. შვიდიანის ხმლები დასაწყისში ამოვიდა კიდევაც, რას გთავაზობთ პარასკევი დღე. მეორე ვარიანტელებისთვის ეს არის მოტყუება, ენერგო ვამპირიზმი. შეიძლება შეგხვდეთ ისეთი ადამიანი, რომელიც ეცდება თქვენგან რაღაც ენერგიების წაგლეჯვას, ნუ სხვადასხვა სახით. შეიძლება რაღაც აგრესიული იყოს, რაღაც აგრესია გამოხატოს, ან რაღაც მოკლედ გამოგიყვანოთ რაღაც მდგომარეობიდან, გაგანერვიულოთ, გესმით? აი რაღაცნაირად თქვენგან წაიღოს რაღაც ენერგია. ან შეიძლება ფინანსური თვალსაზრისით რაღაცა წაგლეჯვას ქონდეს ადგილი. მოკლედ სიფრთხილე, სიფრთხილე და სიფრთხილე პარასკევ დღეს მეორე ვარიანტისთვის. და ამას დავუბრუნდები კიდე, ცხრიანი სიტუაცია ჩანს თქვენთან აი ამ პირად ურთიერთობაში, რომ არიცით როგორ მოიქცეთ. არიცით როგორ მოიქცეთ, თითქოს ხელფეხი გაქვთ შეკრული და ეს არის დაკავშირებული თქვენს ემოციებთან. ეს უკვე ეს არის რეტყვიან დაჟანგებული გრძნობები და მოძველებული, უკვე რაღაც გაცრეცილი გრძნობები, თუმცა თქვენი მხრიდან არა, მისი მხრიდან უფრო. მისი მხრიდან და რაც შეეხება ამას, რაც შეეხება აი ამას, ნახოთ აბა. ეს არის შეუმდგარი ადამიანი, თქვენ ამისი არ უნდა გჯეროდეთ და არ უნდა დაგეჯერებინათ არც თავიდან. ეს თქვენ არ გამოგადგებათ და არც, ნუ რაღაცა პერიოდი შეიძლება ქონდეთ, ქონდათ რაღაცა კარგი ურთიერთობა, მაგრამ მოდით აბა შევეკითოთ, რამდენად არის ეს ურთიერთობა, რამდენად გაქვთ თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აბა ვნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი ამოვიდა აქ ეს ერთი ურთიერთობა, მაგრამ ნახეთ რა ხდება. აქ შეიძლება სხვა პიროვნება გამოჩნდეს, რომელიც შეუშლის ამ ურთიერთობას ხელსა. შეიძლება თქვენ გადაიხაროთ ამ პიროვნებისკენ. ეს პიროვნება არის უფრო სერიოზული, უფრო კარგი და აი ეს პიროვნება ადვილად არ იძლევა პირობას, ადვილად არ ამბობს რომ მიყვარხარ, მას თუ უყვარხარ, მართლა უყვარხარ. და სხვადასხვაგვარად არის ძალიან ერთგული ამასთან შედარებით. ასე რომ პერსპექტივაში თქვენ ამაზე ნუ ინერვიულებთ, ეს ჯობია რომ გაუშვათ წარსულში და წინა პლანზე გადმოდის აი ეს. გადმოიყვანოთ აი ეს მთელი კონცენტრაცია, მთელი ყურადღება გადაიტანეთ ამ პიროვნებაზე, რომელიც უფრო გამოგადგებათ როგორც ფინანსურად, ასევე ურთიერთობით და ყველანაირად. მოდით ნახოთ ამ პიროვნებასთან რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ. აბა ნახოთ.
ნახოთ, აბა იცით რა არის? აი აქაც აქ ამოვიდა რაღაც აი ესეთი. აქაც ბოლომდე არენდოთ. Ну, აი შეიძლება თქვათ, რომ იქ არვენდო, აქ არვენდო. იცით, აი ასეა, ასეთი ინფორმაცია ამოდის. არის მეორე პიროვნება, შემდგარი პიროვნება, კი ბატონო. შეიძლება ამას ოჯახიც კი ყავს, აბა ნახოთ, რამდენად ყავს ოჯახი. რამდენად ყავს მას ოჯახი? ესეც ჩანს დაოჯახებული. მე არ ვიცი, თქვენ ალბათ მოგწონთ დაოჯახებულ მამაკაცებთან ურთიერთობა. რა ვიცი, ხა ეს თქვენი საქმეა ყოველ შემთხვევაში. და საქმეზე რომ მიდგეს, რომ აი თქვენ დაუსვათ მას საკითხი, რომ დატოვე შენი ოჯახი და ჩვენ ერთად ვიყოთ, აბა რას იზავს ეს პიროვნება? რას იზავს ეს პიროვნება? რა თქმა უნდა, არა. ეს პიროვნებაც არტოვებს თავის ოჯახს, რა თქმა უნდა. უმეტეს შემთხვევაში ასე ხდება, ჩემო კარგებო, თავს ნუ მოიტყუებთ, თავს ნუ მოიტყუებთ, ნუ იქნებით მიამიტი ბავშვი. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა. მოდით ახლა გადავიდეთ კარიერა, ბიზნეს, ფინანსებზე. იქნებ ისე გაგიმართლოთ თქვენ კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში, რომ საერთოდ დააბალანსოს ეს თქვენი პირადი ურთიერთობების, ასე ვთქვათ, უკმაყოფილება და რომ არ უმართლებს ადამიანს რაღაცა ესეთი სიტუაცია. მოდით ვნახოთ თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები პარასკევი დღისთვის, მეორე ვარიანტელებისთვის. როგორ ხედავს პარასკევ დღეს? გადასარევად. გადასარევად მინდა გითხრათ. შვიდიანი თასების შვიდიანი ამოვიდა. ეს არის თქვენი კმაყოფილება. ახლა ნახეთ რა ხდება. ეს არის თასების შვიდიანი. კი, როგორ არის ინფორმაცია გადასარევი ჩანს ყველაფერი, მაგრამ ამას აკლია ბოლომდე შესრულება, ასე ვთქვათ. აი სრულიად რომ მიიღოთ აი ეს შედეგი, ამისთვის რაღაც არის საჭირო. აბა ნახოთ. ნახოთ რა ხდება აქ. მეორე ვარიანტელებისთვის, აი ძალიან კარგი. რაღაც ახალი წამოწყება, ახალი საქმის, სამსახურის დაწყება და თქვენი ოცნება, ასე ვთქვათ, თქვენი ოცნება ხორცის ხავს. ანუ ესე იგი, როგორ გითხრათ, აი აბსოლუტურად შეიძლება, რომ ეს შესრულდეს, ეს თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები, რასაც სახავთ, მიზნად. ნახოთ შედეგად აბა რა იქნება. ამოვიდა აქ ტუზი, აქაც ტუზი ამოვიდა, ფინანსური მხარე, უმაღლეს დონეზე ახალი საქმის დაწყება, რაც მოგიტანთ უზომო, ესე იგი, სიხარულს და კმაყოფილებას. ეს არის ფინანსური მიმართულებით პასუხი პარასკევი დღის. მოდით ნახოთ ახლა ჯანმრთელობა და შემდეგ დღის სიტუაცია, დღის ჩანაფიქრი. ნახოთ ახლა პარასკევი დღისთვის ჯანმრთელობა. პარასკევი დღისთვის ჯანმრთელობა, აბა ნახოთ. ჯანმრთელობა მშვენივრად კარგად ჩანს, ემოციური ფონი მშვენიერი. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი პარტნიორი იცით, რომ დაოჯახებულია, თქვენ მაინც გიყვართ ის და მაინც გინდათ მასთან ურთიერთობა. ხო, რაც შეეხება ჯანმრთელობას, ფრთხილად იყავთ რესპირატორული, რამე გრიპი არ შეგხვდეთ, რაც ჰაერში არის, აი ისეთი რაღაცა ვირუსი. ვირუსი დღის გზაზე, ფრთხილად იყავით, ატარეთ პირბადე. ხო, აი ნახეთ, შეიძლება ამ ავადმყოფობასთან დაკავშირებით მცირე რაღაცა ფინანსური ხარჯი ქონდეთ დღისით. ანუ სავარაუდოდ ალბათ ექიმთან მისვლა ან ანალიზების აღება რაღაცა. მოდით აბა როგორ განვითარდება ეს მოვლენები, რა თქმა უნდა, გადის ეს ავადმყოფობა თქვენგან, მშვიდობიანად, კარგად. ნახოთ პასუხი. აი, მშვიდობიანად, კარგად. კი ბატონო, აი აქ ამოდის რაღაც ისე სახელმწიფო დაწესებულებასთან, სავარაუდოდ უფრო მართლა ექიმი დაგჭირდებათ, ან გამოიცხებთ ექიმს. Ну, რაღაცა ვირუსული ინფექცია, ღმერთმა დაგიფაროთ, შეიძლება კოვიდიც იყოს, მაგრამ ეხლა იმდენად უკვე შეისწავლეს კოვიდის მკურნალობა, რომ ნუ შეგეშინდება, თუ დაუშვათ კოვიდი იქნა, რომ აი ესეთნაირად თქვენ მასაც დაამარცხებთ. აქ ესე ჩანს დამარცხება.
ყველაფრის ყველანაირი ავადმყოფობის, უფრო რესპირატორული ავადმყოფობის. Და მოდით ნახოთ ახლა პარასკევი დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ პარასკევ დღეს. აბა ვნახოთ. Параскев დღეს, აბა ვნახოთ ახლა ზოგადად ახლა Параскев დღეს თქვენთან რა მოვიდა, პირადი ურთიერთობა, არც ისეთი სასურველი, რაღაც გაცვეთილი გრძნობები, თქვენი პარტნიორის მხრიდან, რომელიც შეუმდგარი პიროვნებაა და მას ვერ დაეყნობა ადამიანი მაინც და მაინც, ცანცარა ასე ვთქვათ, რომელსაც არ აინტერესებს ოჯახი და მეორე ვარიანტი გამოჩნდა, მეორე, ესე იგი მეორე პიროვნება. მეორე ვარიანტელებისთვის გამოჩნდა უფრო შემდგარი პიროვნება, სერიოზული, მაგრამ ისიც რაღაც დაოჯახებული. აი შეიძლება პირველი პიროვნება არ იყო დაოჯახებული, მაგრამ მას ოჯახი არ უნდა, მაგრამ მეორე პიროვნება ჩანს დაოჯახებული, რომელიც პრიორიტეტს ანიჭებს ოჯახს. ხო და აბა ვნახოთ ახლა ჩვენ კვირის ამბები, აბა რას გეგმავთ თქვენ კვირა დღეს, თქვენი ჩანაფიქრი კვირა დღეს, აბა ვნახოთ. კვირა დღეს თქვენ რას გეგმავთ? აბა ვნახოთ. ესე იგი ეს არის რვიანების მონეტების რვიანი და აქ ჩანს ახალზე გასაღები და აგრეთვე საკრალური ციფრი 33. გასაღები, რაღაცას აპირებთ თქვენ. რაღაცას აპირებთ, რაღაცის გაგება გინდათ, ცდილობთ რომ შეხვიდეთ სიღრმეებში, აი ამ ინფორმაციაში. აბა ვნახოთ, ეს ეხება თქვენს ბედნიერებას, თქვენს პირად ურთიერთობას ეხება, აი ეს საკითხი, რასაც თქვენ პარასკევს გეგმავთ. აი ნახეთ, მე მგონი იგივე არკანები ამოდის, რაც თქვენს პირად ურთიერთობაში იყო. ამოვიდა რაღაცა ძალიან ისეთი ნახევრად უკვე დასრულებული ეს ურთიერთობა. კი ბატონო, აი ნახეთ, რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან. რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან და ეს ისეთი სიტუაცია, რომ გასასვლელი უნდა გავიდეს. გესმით? რაღაც აი ესე მიუდექით ამ სიტუაციას. გასასვლელი უნდა გავიდეს. გასასვლელი გადის, გასასვლელი მთავრდება და აი ესეც ამოდის. გასასვლელი მთავრდება და აი აქ ჩანს იგივე კარტი ჩანს, ახალი სხვა პიროვნება. მაგრამ როგორც გახსოვთ პირად ურთიერთობაში ეს სხვა პიროვნება დაკავშირებული უფრო თავის ოჯახთან. ასე რომ შეიძლება რა ვიცი გიღერდეთ ახლა ასეთი დროებითი ურთიერთობა, იმიტომ რომ თქვენ ძალიან მოგეწონებათ ეს პიროვნება ძალიან, მაგრამ ისიც გეცოდინებათ რომ მას ყავს ოჯახი. გესმით? მაგრამ თქვენ მაინც გინდათ მასთან ურთიერთობა. Ну, აი რაღაცა ესეთი სიტუაცია. მოდით მეორე ვარიანტელებისთვის ისე შევეკითხოთ, აბა როგორ გაგრძელდება თქვენ პირად ურთიერთობას, როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას? თქვენს პირად ურთიერთობაში საერთოდ ზოგადად ხედავს დღის სინათლეს და თქვენს კმაყოფილებას, თქვენს ბედნიერებას. შეიძლება ესეთი დროებითი ურთიერთობები თქვენ გაბედნიერებდეთ, მაგრამ რაც შეეხება ახლა დაოჯახებას, აბა რამდენად არის თქვენი დაოჯახების პერსპექტივა? აქ ამოვიდა ღვთისმფარველობა და ამოვიდა ათიანების, აი ნახე, პირდაპირ დაოჯახების არკანი ამოვიდა. ათიანების თასი, პირდაპირ დაოჯახების კარტი, არკანი. თან ამავე დროს რა არის იცით? ძალიან დიდი სიფრთხილი თხარტ კი. ძალიან დიდი მე მინდა გითხრათ, რომ მიამიტი ბავშვი ვითხართ, სულთასულის ადამიანი, მაგრამ თან ამავე დროს რაღაცნაირად ფრთხილი. თქვენი მფარველი ანგელოზები თქვენ მფარველობენ. უგან ჩანს ტაძარი. არ არის გამორეცხული, რომ თქვენი გაბედნიერება მალე მოხდეს, თქვენი დაოჯახება. ამიტომ ჭკუით იყავით, ჩემოკარკო. ერთ ვარიანტში არ გაგიმართლათ, მეორე ვარიანტი დაოჯახებულია და არ გაგიმართლებთ, იმიტომ რომ ამას თავისი ოჯახი ყავს. აი ვნახოთ, აბა შეხედეთ თქვენ ცხოვრებას, ჭკვიანურად გადადგეთ ნაბიჯები, იმიტომ რომ პერსპექტივაში გაქვთ თქვენ დაოჯახება, ჩანს ასეთი რაღაცა. აი ეს ინფორმაცია იყო თქვენთვის ორ ვარიანტად პარასკევი დღისთვის. ღმერთმა ბედნიერები გამყოფოთ, შემოკარგებო. ბედნიერები, ბედნიერი პარასკევი დღე ყოფილიყოს თქვენთვის, თქვენი ჩანაფიქრების ასრულების ყოფილიყოს ეს პარასკევი დღე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის.
ჩემთვის როგორც ტაროლოგოს ტაროლოგისთვის ძალიან დიდი мотиваცია იქნება ის ჩემთვის და აგრეთვე ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ. გადახედეთ, იქ არის ტელეფონის ნომერის მითითებული და ის აპლიკაციებიც, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით. ასეთნაირად დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.